კებული 85 წლისაა ტყიბულ ქალაქობისა და მეშახტის დღისადმი მიძღვნილღონისძიებას. როგორც გამოშვების დასაწყის შეგითხარით ესწრება საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე. მოგესალმებით, მეგობრებო. ეთერში გთავაზობთ. მოგესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი კობახიძეს. მოგესალმებით ჩვენი მთავრობისა და პარლამენტის წევრებს. მოგესალმებით ჩვენს მოწვეულ სტუმრებს, ტყიბულელებს და ჩვენს სანაკებო მეშახტეებს. ჩემოტყიბულელებო. ჩვენო ძვირფასო მეშახტეებო. ოკრიბის კიდრნო, გილოცავთ ტყიბულის დაარსებიდან 85 წლის თავს და თითოეულ მეშახტეს. გილოცავთ პროფესიულ დღეს. სამი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენ ტყიბულელებს ღიად განუცხადეთ, რომ ტყიბული იმსახურებდა განვითარებას, ტყიბული იმსახურებდა ცვლილებებს და ის მიიღებდა პროგრესს და მიიღებდა განვითარებას. შესაბამისად, მეგობრებო, სწორედ ეს არის დამსახურება ჩვენი ხელისუფლების, მათი ძალიან დიდი ძალისხმევის, იმ ერთობის, ძალიან დიდი სამუშაო, გაწეული სამუშაოსი და ეს იმას ნიშნავს, რომ მეშახტეების გვერდზე და ტყიბულის გვერდზე ჩვენი ხელისუფლება დგას და მუდგამ იდგება, ჩემო მეგობრებო. დღევანდელი დღეც დაასტურია იმისა, რომ ყველა მეშახტეს აქ განცდა კიდევ ერთი დიდი სტიმულისა, თანადგომისა, რამე თუ დღევანდელ ღონისძიებას ესწრება საქართველოს მთავრობის მეთაური, თავად ულოცავს თითოეულ მეშახტეს დღევანდელ დღეს და თქვენთან ერთად მაქვს პატივი სცენაზე მოვიწვიო საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ირაკლი კობახიძე. მოგესალმებით ყველას, ძვირფასო ტყიბულელებო. გილოცავთ ყველას ტყიბულ ქალაქობას, ამ უმშვენიერესი ულამაზესი ქალაქის ხემინდა. მოგილოცოთ, ტყიბული არის მართლაც გამორჩეული ქალაქი ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი ქვეყნისთვის და პირველ რიგში გამორჩეულია თავისი არაჩვეულებრივი ტყიბულელებით. გამორჩეულად ღირსეული ადამიანებით, თბილი ადამიანებით, მშრომელი და პატრიოტი ადამიანებით და კიდევ ერთხელ მინდა თქვენ მოგესალმოთ და მოგილოცოთ თქვენი ქალაქის დღე. როგორც მოგეხსენებათ, მე რაჭველი ვარ და ისევე როგორც ყველა რაჭველისთვის, ჩემთვისაც ტყიბული არის გამორჩეულად ახლობელი ქალაქი. 30 წელია დაახლოებით 90-იან წლებიდან მოყოლებული, თითქმის ყოველ წელს მიწევს ტყიბულში ჩამოსვლა და ჩემ თვალწინ გაიარა ტყიბულის განვითარებამ, ტყიბულის ისტორიამ მთელი ამ 30 წლის განმავლობაში. მე მახსოვს 90-იანი წლები, ურთულესი წლები ჩვენი ქვეყნისთვის და განსაკუთრებით ამ ქალაქისთვის. ყველას გვახსოვს, რომ განსაკუთრებულად აისახა კონკრეტული მოვლენები ტყიბულის განვითარებაზე 90-იან წლებში და შემდეგი 10 წელიც გვახსოვს, როდესაც ნაკლები ყურადღება ექცეოდა ამ ქალაქს. დღეს ეს ქალაქი ტყიბული არის ბევრად უფრო განვითარებული, ვიდრე იყო 10, 20 და 30 წლის წინ. ის პროექტი, რომელიც განხორციელდა ტყიბულში, ურბანული განახლების პროექტის სახით, არის მართლა გამორჩეული მთელი ქვეყნის მასშტაბით და ქალაქს უბრალოდ ვერ იცნობ თამაში, ალბათ ყველა დამეთანხმებით. ტყიბული დღეს არის გამორჩეულად ლამაზი და ამაში განსაკუთრებული წვლილი იმ პროექტმა შეიტანა, რომელიც განხორციელდა ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ და ყველას მინდა მოგილოცოთ განახლებული ტყიბული. ასევე, როგორც არჩეულმა არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ არაჩვეულებრივი სანახაობა ნაქირალადან დანახული ტყიბული ულამაზესი ლანდშაფტი, რომელიც ახასიათებს ამ ქალაქს. მინდა მოგილოცოთ ყველას მეშახტის დღე. ერთმანეთისგან განუყოფელი ცნებებია ტყიბული და მეშახტე. ტყიბული იწოდება მეშახტეების ქალაქად და ყველას მინდა მოგილოცოთ მეშახტის დღე. მეშახტის შრომა არის გამორჩეულად რთული შრომა, თუმცა ეს არის ასევე გამორჩეულად საამაყო შრომაც. და თუ ვინმე შეიძლება ეწოდოს შრომის გმირი, ესენი არიან სწორედ ტყიბულელი მეშახტეები და განსაკუთრებული პატივისცემა მინდა გამოხატო თითოეული მეშახტის მიმართ.
მე მახსოვს 2017 წლებში ჯერ კიდევ იყო ძალიან ბევრი პრობლემა, რაც დაკავშირებული იყო მეშახტის შრომასთან, იყო პრობლემები შრომის უსაფრთხოებასთან, დაკავშირებით იყო პრობლემები შახტების გადაიარაღებასთან, დაკავშირებით შრომის ანაზღაურებასთან დაკავშირებით და მე მიხარია რომ 2019 წლის შემდეგ ედაბობრივად ეს პრობლემები გადაჭრის გზაზეა. 80% გაიზარდა მას შემდეგ მეშახტეების ხელფასი გადაიარაღდა, შახტები გაუმჯობესდა შრომის უსაფრთხოება და რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის რომ ეს პროცესი ასე გაგრძელდეს და ჩვენ გვაქვს კონკრეტული დაბირება იმასთან დაკავშირებით რომ გაგრძელდება შახტების განვითარება რა თქმა უნდა აისახება ტყიბულელებზე, აისახება მათ დასაქმებაზე, მათ შრომის ანაზღაურებაზე და ამაზე რა თქმა უნდა ჩვენ როგორც საქართველოს მთავრობა ვიღებს სრულ პასუხისმგებლობას. ჩვენ ვართ პასუხისმგებელი იმაზე, რომ ტყიბულს არ მოაკლოთ ჩვენი მზრუნველობა, ჩვენი ყურადღება და გარწმუნებთ, რომ შემდეგი წლების განმავლობაშიც განვაგრძობთ აუცილებლად ტყიბულზე ზრუნვას. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ტყიბულ ქალაქობა და მოგილოცოთ ეს შახტის დღე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ბატონებო, სცენაზე ვიწვევთ იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულს ლევან ზალკანიანს. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, მობრძანებულო სტუმრებო, ტყიბულელებო და ჩვენო ძვირფასო მეშახტეებო. ეს ქალაქი არის ნამდვილად როგორც პრემიერმა ბრძანა, აი ჩვენს პერიოდში განიცადა ისეთი ცვლილება, რომ აი ეს არის საოცრება. მეშახტე ქალაქი ტყიბული დაკავშირებული არის, ასოცირდება მეშახტესთან და შახტის წარმოებასთან. თვითონ ტყიბულის დაარსდა 177 წლის წინ, როდესაც აქ ნაპოვნი იყო ქვანახშირი. მე მინდა თითოეულ მეშახტეს დიდი პატივისცემით გადაუხადო მადლობა იმ გაწეული შრომისთვის, რომელიც არის ძალიან მძიმე და მინდა მიულოცო დღევანდელი დღე. ასევე მინდა დიდი პატივით მოვიგონო ის მეშახტეები, რომლებმაც ეს ყველაფერი დღესდღეობით მოიტანეს. თითოეულ თქვენთაგანს გილოცავთ ჩემო ტყიბულელებო სახალხო დღესასწაულს და მეშახტის პროფესიულ დღეს. დიდი მადლობა. ტყიბულის მუნიციპალიტეტის მერი ბატონი დავით ჩერქეზიშვილი კლავს სცენაზე. ძვირფასო მეგობრებო, 177 წლის წინ ოკრიბის ტერიტორიაზე პირველად დაიწყო ქვანახშირის მოპოვება და მას შემდეგ დღემდე აქტიურად გრძელდება და თითოეული ტყიბულელი, თითოეული ოკრიბელი ამაყობს ამ ისტორიული გამოცდილებით. ზუსტად 85 წლის წინ სწორედ აი ამ დიდი დოვლათის გამო დაარსა ქალაქი ტყიბული და გაახდა ყველასათვის საყვარელი. მე ძალიან დიდი სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ კომპანია სახნახშირში, რომელიც უშუალოდ ეწევა ადმინისტრებას აღნიშნული პროცესისას, ხედავთ, რომ საკმაოდ თანმიმდევრული და განმავითარებელი პროცესები მიდის საკმაოდ მაღალი ინტენსივობებით. ხედავთ, რომ უსაფრთხოების სისტემები ძლიერდება, ხედავთ, რომ ჩვენი მეშახტეების ეკონომიკური შესაძლებლობები ვითარდება და ამისათვის მინდა კომპანია სახნახშირს მადლობა გადაუხადო. ასევე თან აღვნიშნო, რომ აღნიშნული კომპანია ტყიბულის განვითარებაში საკუთარ წვლილს დებს და პირველ რიგში ამას აკეთებს იმიტომ, რომ მის მეშახტეებს, მათი ოჯახის წევრებს ჰქონდეთ უკეთესი გარემო და რასაკვირველია, თავი იგზრონ ღირსეულ სრულფასოვან მოქალაქეებად. ამასთან ერთად, ჩემო ძვირფასებო, აუცილებლად აღსანიშნავია ის გარემოებები,
რომელსაც ამ წლების მანძილზე, განსაკუთრებით ბოლო წლების მანძილზე, ტყიბულის სინამდვილეში ხდება. ის რომ ბოლო სამი წლის მანძილზე ტყიბულმა განიცადა ძალიან მაღალი პროგრესი, ეს უკვეთხედ აღინიშნა, რომ ნამდვილად არის ძალიან დიდი ერთობის, დიდი მუშაობის, დიდი მცდელობების დამსახურება. რომ არა ეს ძალის ხმევა, რომ არა აი ყველა უწყების, ქვეუწყების, სისტემის, სახელმწიფო სისტემის გამართული მუშაობა, ამხელა პროგრესი ასეთ მოკლე პერიოდში იშვიათად ხდება შემოძვირფასებული. და შესაბამისად, როგორ შეიძლება ჩვენ ეს მივიღოთ გულგრელად და ამიტომ ტყიბულების სახელით, მეშახტეების სახელით მინდა ჩვენი გულწრფელი მადლიერება გამოვხატო ამ ხარდაჭერისთვის და აი ამ თანადგომისთვის შემოძვირფასებო. მე დარწმუნებული ვარ, რადგან ვარ ამ პროცესების მონაწილე, რომ შეუქცევადად გაგრძელდება ტყიბულის განვითარების პროცესი და რასაკვირველია, არასდროს არ შეყვანდება, რადგან ჩვენი ხელისუფლება მხოლოდ და მხოლოდ ხალხზე ორიენტირებული და ხალხზე მზრუნველია და ეს ჩანს ფაქტებში, ეს ჩანს მოქმედებებში და ხელისუფლება, რომელიც ხალხზე ზრუნვისა და ქვეყნის ინტერესების დაცვის სულისკვეთებით მოქმედებს, ის ყოველთვის იქნება საკუთარი ქვეყნის პატრიოტი და ვულოცავ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სამშობლოს, ტყიბულ ქალაქობას, ვულოცავ მეშახტის დღეს და დარწმუნებული ვარ, ჩვენ მომავალი დიდი წარმატებები კიდევ წინ გვექნება შემოძვირფასებო. მადლობა. ტყიბულში ტყიბულ ქალაქობისა და მეშახტის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება მიმდინარეობს, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ესწრება.